ცოტახანში უნდა ჩართოთ გორი, სადაც სალომე ზურაბიშვილი ფერმერებს ხვდება თავს პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღის წესრიგში იმისთვის, რომ პრობლემატიკა, რომელიც სოფლის მეურნეობის კვების ინდუსტრიას უკავშირდება, თქვენთან ერთად განვიხილოთ, იმისთვის, რომ თქვენგან მოვისმინო გამოწვევები, ამავე დროს მიღწევებზეც ერთად ვისაუბროთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ერთმანეთს გულახდილად ვესაუბროთ იმ საჭირო როტო საკითხებზე, რომელიც უკავშირდება დარგს, რომელიც უკავშირდება რეგიონს და ძალიან დიდი ნაწილი რეგიონის ეკონომიკური საქმიანობის უკავშირდება მათ შორის სოფლის მეურნეობას და გადამამუშავებელ მრეწველობას. ყოველთვის ოდითგან გორი და შიდა ქართლი იყო ლიდერი გადამამუშავებელ მრეწველობაში. დღეს ვართ კომბინატში, რომელიც ალბათ ძველ დროს საბჭოთა საქართველოში წამყვანი სამრეწველო საწარმო გახლდათ, ხილის, ბოსტნეულის და სხვადასხვა სასოფლო სამეურნეო კულტურების გადამუშავების კუთხით. დღესაც ეს ტრადიციები ამ საწარმოში შენარჩუნებულია, მათ შორის ბევრი თქვენგანი ალბათ ძველ დროსაც მუშაობდა. ჩვენთვის სასიხარულოა, რომ ხედავთ ესეთ წარმატებულ საწარმოს, რომლის პროდუქციაც ბევრ ქვეყანაში იყიდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საუბრობთ წარმატებაზე ამა თუ იმ დარგის, ვისაუბროთ იმაზე, თუ რა პერსპექტივა გააჩნია მას. ამავე დროს აქ, რა თქმა უნდა, ვერ ავწდებით და გვერდს ვერ აულით იმ პოლიტიკას, რომელსაც მათ შორის სახელმწიფო ეწევა, მათ შორის ჩვენ ეწევით დარგის განვითარების კუთხით, იმისთვის, რომ ჩვენ გავიზარდოთ და საწარმოს ქონდეს შესაძლებლობები აი იმ გაზრდილ საექსპორტო ბაზრებზე მოახდინოს თავისი პროდუქციის რეალიზება, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული თქვენგანის საქმიანობა იყოს ჭიდოდ დაკავშირებული საწარმოსთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველადი წარმოების კუთხით იზრდებოდეს საქართველოში გამოშვებული პროდუქცია, ახალი ბაღები შენდებოდეს, თანამედროვე ბაღები, ისეთი კულტურები იწარმოებოდეს, რომელზეც მოთხოვნა მსოფლიოში არის და ჩვენი პოლიტიკა ზუსტად ამას პასუხობს. ჩვენი პოლიტიკა, რომელზეც რამდენიმე დღის წინ ჩვენ ვისაუბრეთ, უკავშირდებოდა ზუსტად კერძო მეწარმეების დახმარებას იმისთვის, რომ თქვენი შესაძლებლობები გაზრდილიყო და ამ მხრივ შიდა ქართლი მათ შორის არის ერთ-ერთი ლიდერი რეგიონი ის მრავალწლიანი კულტურების გაშენების კუთხით, ხილის კულტურების, რომელიც ჩვენი პრიორიტეტია, ჩვენი დარგის პრიორიტეტია, შიდა ქართლი მართლაც ლიდერობს. ლიდერობს იმის გამოც, რომ აქ დიდი ტრადიციებია მრავალწლიანი კულტურებთან ურთიერთობის, მოვლის თვალსაზრისით და ვფიქრობ, რომ პერსპექტივები ძალიან დიდია. ამიტომ ერთობლივი შრომით, იმ სტაბილურობის შენარჩუნებით, რომელიც პრინციპში ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ მივიღეთ, მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ დიდ შედეგებს მივახცევთ. მე მინდა ქალბატონ სალომეს თხო სიტყვით მოგმართოს და ამავე დროს თავისი ხედვის შესახებ 2-3 სიტყვა მოგახსენოს. დიდი მადლობა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით ამ საწარმოს თანამშრომლებს, მოგესალმებით თქვენ აქაურ ფერმერებს. თქვენ ორივე მხრივ ხართ ძალიან დიდი მაგალითი იმისი, რაც კეთდება ამ ქვეყანაში და რაც უნდა გაკეთდეს სამომავლოდ. ასეთი საწარმო, რომელიც ამუშავებს აქაურ პროდუქციას, ბიოპროდუქციას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ ეს არის მართლაც ამ ქვეყნის მომავალი, რომ ჩვენი პროდუქცია იყოს დაცული, იყოს ბიოლოგიურად დაცული, გარემო იყოს დაცული. ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი, მე მგონი, დანიშნულება, არამხოლოდ შიგნით ამ რეგიონში და საერთოდ მსოფლიოში, რომ ვიყოთ ჩვენ ასეთი მაგალითი. ის, რომ ამ ქვეყანაში ეს რეგიონი არის ერთ-ერთი ძლიერი რეგიონი სწორედ ამ მიმართულებით, ხეხილის და მისი გადამუშავების, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვჭირდება და მე ამას ყოველთვის ხაზს უსვამ, რომ მე ვიქნები რეგიონების პრეზიდენტი, რამე თუ ამ ქვეყანაში თუ არ იქნა ძლიერი რეგიონი, სახელმწიფო ვერ იქნება ძლიერი, ქვეყანა ვერ იქნება ძლიერი. არ შეიძლება, რომ ყველაფერი იწყებოდეს და თავდებოდეს თბილისში. სანამ ჩვენ არ გავაძლიერებთ რეგიონებს ისე, რომ აქედან არავინ არ მოისურვოს წასვლა არც დედაქალაქში და კიდევ ნაკლებად უცხოეთში, მანამდე ჩვენ არ ვიქნებით ის განვითარებული ქვეყანა, რომლისკენაც ჩვენ ვისწრაფით. ამიტომ მე ვიქნები თქვენ გვერდში, რომ ჩვენ ეს რეგიონი და სხვა რეგიონები ყველა თავისი მიმართულებით გავაძლიეროთ. მე ვიქნები თქვენი ელჩი გარეთ, სადაც ექსპორტის ბაზრები არის და ექსპორტის ბაზარი არასოდეს არ იქნება ჩვენთვის აწი მხოლოდ რუსეთი.
ჩვენთვის ღია არის მსოფლიო და კიდევ მეტად შეიძლება გაიხსნას მსოფლიოს ბაზრები და მე გერწმუნებით რომ მე ამაზე ვიმუშავებ ყველა ჩემი წარსული გამოცდილებით და მე მგონია რომ აქვს ის შესაძლებლობა რომ მართლაც ამ დარგში მივიღო შედეგები როგორც მივიღე სხვა დარგში. ასევე აქ მყოფი ფერმერებს მინდა მივმართო თქვენ ხართ იმის მაგალითი თუ როგორ უნდა იყოს თანამშრომლობა სახელმწიფოს მთავრობის და კერძო საწარმოების და კერძო მრეწველების შორის. როცა სახელმწიფო კი არ უნდა ქმნიდეს სამუშაო ადგილებს თვითონ, იმიტომ რომ თვითონ ქმნის, ეს არის საჯარო სამსახური და აწვება ქვეყნის ბიუჯეტს. ჩვენ სახელმწიფო უნდა ხელს უწყობდეს ყველა იმათ და პირველ რიგში პატარა საშუალო მეწარმეებს, რომ იმათმა შექმნან სამუშაო ადგილები. ასე ვითარდება ქვეყანა, ეს არის ნამდვილი ხერხემალი ქვეყნის. არსებობს ბევრი პროგრამები და აწარმოეს საქართველო არის ერთ-ერთი ძალიან წარმატებული პროგრამა და არა ერთ ადამიანს შევხვდი რომელმაც ამითი ისარგებლა და შეძლო და წარმატებული აღმოჩნდა. ასეთი პროგრამები უნდა იყოს მეტი, უნდა იყოს უფრო ადვილი ხელმისაწვდომი, ინფორმაციას უნდა ფლობდეს ყველა. ეს არის ჩვენი ახალგაზრდების მომავალი, რომ თქვენსავით გახდნენ წარმატებული ფერმერები აქა, მეწარმეები სხვაგან. ეს საშუალო მეწარმე არის ქვეყნისთვის აუცილებელი, იმიტომ რომ პატარა და საშუალო მეწარმეები არიან ყველაზე თავისუფალი ნაწილი ქვეყნის. მათ ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებინეს ზალით. დიდი საწარმოები სხვა არის, ყოველთვის რაღაცა ურთიერთობა უნდა იყოს სახელმწიფოსთან და ვიცით ეს როგორ იყო სხვა რეჟიმების დროს. მაგრამ პატარა და საშუალო მეწარმე არის ის ნაწილი, ის საშუალო ფენა ჩვენი ქვეყნის, რომელიც უნდა ყველაზე უფრო გაძლიერდეს და მე მინდა რომ თქვენ აქ მოგესალმოთ და ვიცოდეთ რომ ჩვენ ერთად ვაშენებთ ქვეყანას და თქვენს გვერდითაც ვიქნები. მე უნდა ვიყო თქვენი დამცველი. შრომის უსაფრთხოება და ყველა ის პირობები რაც არსებობს საწარმოში, ეს არის ჩემი საქმე, იმიტომ აქ უნდა შემოვიტანოთ ევროპული სტანდარტები და ეს არის ის ცხოვრების სტილი და ის ცხოვრების დაცულობა, ადამიანების დაცულობა, რომელიც წარმოადგენს მართლაც ევროპის მიღწევას და რაც უნდა ჩვენ გადმოვიტანოთ აქა და ეს იქნება ჩემი ერთ-ერთი მთავარი მოვალეობა, ასე ვთქვა. და ასევე დაცულობა მეწარმეების, პატარა ბიზნესის, აქაც პრეზიდენტი არ შეიძლება რომ არ იყოს თქვენ გვერდში და მიგულეთ როგორც დღევანდელ დღეს უკვე თქვენ გვერდში მდგომი. ძალიან დიდი მადლობა აქ მობრძანებისთვის და ყველა მერთად უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხვალინდელი დღე საქართველო იყოს სხვანაირი, იყოს როგორც იყო ადრე თავისი ტრადიციებით და იყოს როგორც უნდა იყოს ხვალინდელი თანამედროვე დაცული ქვეყანა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონე სალომე, ძალიან დიდი მადლობა. მართლა ჩვენ სხვადასხვა დარგთან მოგვიწია ერთად შეხვედრები, სხვადასხვა რეგიონში ჰქონდა შეხვედრები. პრეზიდენტის პირდაპირი ფუნქცია ზუსტად არის წარმომადგენლობითი ფუნქცია, ის ქვეყანას წარმოადგენს მათ შორის საერთაშორისო ბაზრებზე. ამიტომ პირველში ჩვენი ცნობადობის დამკვიდრება საქართველოს სახელის გატანა საერთაშორისო ასპარეზზე, ეს არის პრეზიდენტის პირველი ფუნქცია და მოვალეობა, რასაც მე დარწმუნებული ვარო თქვენ წარმატებით გააკეთებთ, რაც არის ლოკომოტივი მერე უკვე ინდუსტრიის წახალისების, ინდუსტრიის წინსვლის და წარმატების, მათ შორის ასეთი კომპანიების. მე მინდა ახლა სიტყვა გადავცე და ვთხოვო სცენასთან შიდა ქართლის რეგიონის გუბერნატორს ბატონ გიორგის თქვა.